საპელაციო სასამართლომ არ დაარტყმა ყოფილა ფონდ ქრომარდის სარჩელი ფონდის ანგარიშები კონტროლის პალატამ 18 მაისს დააყადაღა. ამ გადაწყვეტილების მიზეზი ბიძინად იორგობიანის მიერ ფონდის ანგარიშზე გადარიცხული 90,000 ევრო გახდა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის განცხადების მიხედვით იორგობიანმა თანხა მოქალაქეების მატერიალური დაინტერესების მიზნით გადარიცხა, რაც მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონის დარღვევაა. იორგობიანის ადვოკატმა სოსო ბარათაშვილმა სასამართლო პროცესზე იმ დოკუმენტაციის შუამდგომლობა დააყენა, რომლის მიხედვით ქრომარდის ანგარიშზე თანხა არა ფიზიკურმა პირმა, არამედ გერმანულმა ფონდმა აღმოსავლური მედია და საზოგადოებამ გადარიცხა. ამ ფაქტების მიუხედავად სასამართლომ სარჩელი მაინც არ დაარტყმა ყოფილა კონტროლის პალატამ გიორგობიანი გადარიცხული თანხის გაათმარდებული ოდენობით დააჯარიმა, თუმცა საქალაქო სასამართლომ თანხა დაანახერო, რომლის ოდენობა ახლა 952,000 ლარში ადგენს. საჩვენის მოთხოვნები იყო დასაბუთებული. სააპელაციო სასამართლომ მოიქცა უსაფუძვლოდ, კონტროლის პალატის არმაგედს არ გააჩნდა არანაირი პოზიცია ჩვენი მოთხოვნების გასაბათილებლად და ბუნებრივია, რომ გადაწყვეტილება, რომელიც დღეს მიიღო სააპელაციო სასამართლომ, გასაჩვენდება ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში.